გამარჯობათ მეგობრებო, მე გახლავართ დავით გაჩეჩილაძე, ყოფილი ტელეწამყვანი, ჟურნალისტი, ტელეკომპანია იბერვიზიიდან, ზოგიერთ შესაძლოა პირველი არქიდან, ტოკ-შოუ სპირალი, საუბარი ფინჯა ყავასთან, ჩემი პოლიტიკური აქტიურობა და ქველმოქმედება დაკავშირებული კეთილფონთან, ასევე სოციალურ მაწივართან, რომელიც განთავსებული იყო ქალაქ თბილისისა და ბათუმის, ასევე ქუთაისის რამოდენიმე ადგილას, ახსოვდეს კიდე ჩემი საქმიანობა. Ამჟამად მე გახლავართ ემიგრატი. ცხოვრობ საქართველოდან 3600 კილომეტრის მოშორებით და ვეწევ ბიზნეს საქმიანობას. რატომ? იმიტომ რომ ჩემი ბიზნესი, ისევე როგორც უამრავი სხვა ბიზნესი საქართველოში გახდა პოლიტიკური რეპრესიის მსხვერპლი. ჩვენთან ხო ყველა ბიზნესი რაღაცა პოლიტიკურ გავლენასთან, პოლიტიკურ კავშირებთან, ვიღაცის ფარველობასთანაა დაკავშირებული. თითქმის წარმოუდგენელია იმის თქმა, რომ დამოუკიდებლად ერთი პურიდან დავიწყე და ერთი პურით ავაშენე პურის ქარხანა და გავხდი მისი მწარმოებელი. ახსოვთ ალბათ ჯვრიანი პური, ნაკურთხი წყლითა და ჯვრის ფორმით რომ გამოდიოდა. დაუჯერებელია შეიძლება რომ ჩემი ბიზნესი ნაკურთხი ჩვეულებრივი გამოხდილი წყლის სახლში უსტარული აპარატის გამოხდით დავიწყე. მაგრამ როდესაც ბიზნესი იზრდება, ფართოვდება, ხდები ექსპორტიორი, ყოველთვის ჩდებოდა და ჩდება საქართველოში კითხვის ნიშნები. ვის გუნჩი ხარ და თუ კი არავის გუნჩი არ ხარ, შეიძლება მაინც დაგაბრალონ ვიღაცის გუნდელობა, ისევე როგორც მე დამაბრალეს სოციალური მაცების აბსოლუტურად საქველმოქმედო და მშვიდობიანი აქციის, რომელიღაცა პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდ წარმართვა. მე სპეციალურად არ ვასახელებ იმ ხელისუფლების პირებს, ვინც მემაბრალებდა და ვის მომხრობასაც მაბრალებდა, რადგანაც ეს აბსოლუტურად აბსურდული იყო და შეიძლებოდა ნებისმიერი ხელისუფლების დროს მომხდარიყო. დღეს ჩემი მიზანი სულაც არ არის რომელიმე მხარის გალანძღვა, რადგანაც ეს იარლიკების მიკერება, კრემლის აგენტი, მოსკოვის მიერ დასმული ხელისუფლება, ჩვენ 1990-იანი წლები და საქართველოს დამოუკიდებლობის დაწყების დღიდანვე დაგვემართა და სწორედ ეს იყო რუსული ნარატივი და სწორედ ეს იყო რუსეთის გეგმა და მიზანი გახეთქილება შეედანა საქართველოს ეროვნულ მოძრაობაში. სამწუხარო ჩვენის ქვეყანა ვართ, რომელსაც 9 აპრილის მერე რუსთაველის ომი ჰქონდა. Da, nu da guavizqdeba, nu urcis rom 6 maisi tu 26 maisi tu 7 noiembri tu 22 iunisi tu tvaltkharia tu ase shemdeg aris samtsukharot im tragedis gamozakheli, romasats rustavozai momptari sashineli samokalako omi kvia. Nursis da guavizqdeba, ro pirl prezidents samartliani sasamartlogi ara, sasamartlo tsarqvisebia, ise gausamartleblat gaugebarvitarebashi gardaitsvala. Მე შორს ვარ იმაზისაგან, რომ როდესმე დაპირისპირებული მხარეები საქართველოში გამონახავენ საერთო ენას და ისინი შეთანხმდებიან. თუ შეთანხმდებიან და გარიგდებიან ისევ საქართველოს მოსახლეობის წინააღმდეგ. დიახ, დიახ, სწორედ პირველ რიგში მიმართავენ საქართველოს იმ ახალგაზრდობის ნაწილს და იმ მოსახლეობას და მოქალაქეებს, რომლებიც თვლიან, რომ არჩევნებში მონაწილეობით არაფერი არ იცვლება და თითქმის არასოდეს არ ღებულობენ არჩევნებში მონაწილეობას. მინდა გითხრათ, რომ თქვენ აქამდე მართალი იყავით, მაგრამ დღეს უკვე 21 საუკუნეა და თქვენ ცდებით. ეს სინდრომი არნდობისა, უნდობლობისა ხელისუფლების მიმართ არ არის კონკრეტულად რომელიმე პოლიტიკოსის მიმართ უნდობლობა. ეს გახლავთ ჩვენი საბჭოთა პოსაბჭოური მენტალიტეტის ნაწილი, რომელიც არის ზოგადად ხელისუფლების მიმართ, ვინც არ უნდა აერჩიო, მაინც იგივე მოხდება. დიახ, ეს ასე იყო აქამდე. მე არ ვამართლებ იმ ადამიანებს, ვინც მაგიდის ქვეშ იმალებოდა 50 ლარად ან კარტოფილის ფასად ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ან სამსახურის არ დაკარგვის მიზნით თუ შიშით, ხმას აძლევდა ამა თუ იმ პოლიტიკურ პარტიას, რომელიც რეალურად მისი სიმპატიის ობიექტი არ იყო. მე არ ვამართლებ მათ, მაგრამ მე მესმის მათი თუ რატო ხდებოდა ეს. უფრო მეტიც შემიძლია გითხრათ, რომ დღეს ატეხილი დავა თითქოს რაღაც და დამოუკიდებელი ობიექტური სასამართლოს გარეშე პრობლემებს არ მოაგვარებს. და ჩვენს ქვეყანაში შიმშილს, უმუშევრობას, უკიდურეს გაჭირვებას ნამდვილად არ უშველის. რადგანაც სასამართლო ეს ისეთი რამეა, სადაც ერთი მხარე არის მტყუარი და მეორე მართალი და ვერ იქნება ისეთი სასამართლო, სადაც ყველა მართალი იქნება. შეუძლებელია სამი პროფესია არსებობს ესეთი: ადვოკატი, მღვდელი და ექიმი, რომელსაც სხვას ვერ ურჩევით, რომ შენთვის თუ კარგია, შეიძლება სხვისთვის აბსოლუტურად უარყოფითი იყოს. ამ შემთხვევაში სასამართლოსთან ურთიერთობის გამოცდილები ყოველთვის ერთი მხარე მტყუარია. ჩვენს ქვეყანაში არავის არ უნდა მტყუარი. ჩვენთან ხო ხელისუფლების გადაბარება
არ ნიშნავს იმას, რომ ვინც წავიდა ის გარკვეულად პოზიციაში, პოლიტიკაში დარჩა. Ჩვენ თან ხომ ხელისუფლების ცვლილება აუცილებლად წარსულის სრულიად განადგურებას ნიშნავს. 1993 წელს მე როგორც ტელეჟურნალისტმა, ток-შოუ სპირალის წამყვანმა ჩავჯექი შევარდაძის გამში, ანუ პარლამენტის შენობაში, მაშინ იმელში იმართებოდა, ჩავჯექი პარლამენტის მის შესვენების დროს მის გამში და ვთქვი: საქართველოს გადარჩენა არის ჩვენს გაერთიანებაში, დიახ, ძალაერთობაშია. Და ერთი ჩინური ზღაპარი გავიხსენე მაშინ, როდესაც გველეშაპი შემოეჩვია სოფელს და ყოველ მოსვლაზე ხვდა მსხვერპლს, ამეთ გოგონასა და ამეთ ვაჟს. Ყოველ თვე ამ სოფელში გამოჩნდებოდა ხოლმე მინ მოუშიშარი რაინდი, ჩვენი გვარდიელის, ხედრიონელის მსგავსად, მაშინ ასე ვამბობდი. ჩავთვალოთ ახლა ვთქვა, ნაცმოძრაობის ან ქოცების, ქოცმოძრაობის მომხრედ, ჩემთვის სულ ერთია, ვინ სიმბოლურად, რომელიც ამარცხებდა ამ გველეშაპს. გადიოდა ერთი თვე და კვლავ მოდიოდა ურჩხული და კვლავ ითხოვდა მსხვერპლს. Კვლავ გამოჩნდებოდა ხოლმე მინ მოუშიშარი რაინდი, ერთ-ერთი გაერთიანების წევრი, რომელიც ამარცხებდა ამ გველეშაპს. Da, ასე გადიოდა დრო. Ჩვენი დღეს როდესაც ურჩხული მოვიდა, აღმოჩნდა, რომ სოფელში უშიშარი რაინდი არავინ აღარ იყო. ხოლმე ქალები და ბავშვები გადარჩენილიყვნენ. Da, მაშინ თელმა სოფელმა დაიჩოკა და გოდება დაიწყო. გოდება ლოცვაში გადაიზარდა. Ცეცამ შეისმინა და ციდან ერთი მშვენიერი პატარა სუსტი ფერია ჩამოვიდა, რომელსაც ხელ ჯადოსნური ჯოხი ეპყრა და ჯადო მოხსნა ამ გველეშაპს და ყველამ დაინახა, რომ ეს გველეშაპი თავად ის ურჩხული იყო, რომელმაც ერთი ის რაინდი იყო, რომელმაც ერთი თვის წინ დაამარცხა გველეშაპი და თვითონვე იქცა ურჩხულად. Და თვითონვე ითხოვდა თავის თანამოძმეთა მსხვერპლს. სამწუხაროდ 30 წელი გავიდა და ჩვენ ისევ იმ პრინციპით ცხოვრობთ. ერთი მიდის და მის ადგილას ახალი ურჩხული მოდის. ამიტომ მე მაქვს დღეს პასუხი ყველა გაუცემელ კითხვაზე, რომელიც ჩვენ გვაწუხებს. რა იქნება საქართველოს პოლიტიკური ორიენტაცია, ვინ იქნება ხელისუფლებაში და ეს ხშირად ერთი და იგივეა, რადგანაც ხელისუფლების ცვლილება მრავალ დემოკრატიულ ქვეყანაში საერთოდ არ არის მნიშვნელოვანი. ვინ იქნება ამერიკაში პრეზიდენტი, დემოკრატი თუ რესპუბლიკელი, პრინციპულად არ ცვლის ქვეყნის არს და მის საგარეო კურსს. ამერიკის ინსტიტუტები მაინც რჩებიან ამერიკის ინსტიტუტებად და მაინც რჩებიან მის სახელმწიფოს დაცვისა და ინტერესების სამსახურში. იგივე ხდება გერმანიაში, ბელგიაში, შვეიცარიაში, ისრაელში. ისრაელში ძალიან ბევრი პოლიტიკური კრიზისი იყო და მის კნესეტში, ანუ საპარლამენტო უმაღლეს ორგანოში, იმაზე მეტი პარტია ვიდრე საქართველოში. მაგრამ ისინი ყველანი ემსახურებიან სახელმწიფოს ინტერესებს. აი სწორედ აი ამის მიზნით, ამ პრობლემის მოგვარების მიზნით, მინდა ერთი გამოსავალი შემოგთავაზოთ. ეს გამოსავალი არაფერი ახალი არ არის. ილია ჭავჭავაძეს აქვს შესანიშნავად დათქვამი მგზავრის წერილებში ლელღუნიას პირით. ჩვენი თავი ჩვენადმე გვაყურნოდეს. დიახ, სწორედ ერთადერთი გზაა და გამოსავალი, ეს არის ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება. ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება, სადაც თითოეულ ჩვენგანს აქვს თავისი არჩევანის უფლება, აქვს თავისი საკუთარი აზრის გამოხატვის უფლება, ამისი შესაძლებლობა. და აქვს ამის გაკეთების შესაძლებლობა არა 5 წელიწადში ერთხელ საპარლამენტო არჩევნებზე, ან ადგილობრივზე, არამედ სისტემატიურად. ეს არის სამოქალაქო კონტროლის, სამოქალაქო საზოგადოების ძლავრი იარაღი, რომლის გაკეთებასაც დღეს 21 საუკუნეში ბლოკჩეინ ტექნოლოგია გვაძლევს. დიახ, მე ვსაუბრობ ელექტრონული სრულიად საქართველოს ერთიანი მსოფლიო ქართველთა კონგრესის შექმნაზე, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს ორ ხელისუფლებიანობას. Nu გაგვახსენდება მაინც და მაინც ის ეროვნული კონგრესი, რომელიც იყო ბუღალმაგიდასთან დაპირისპირების ერთ-ერთი მხარე. მე ყველას მიმართავ, მათ შორის გამსახურდიას მომხრეებსაც სიტყვა კონგრესი ნუ შეგაშინებ. პირველი ეროვნული კონგრესი გაკეთდა ინდოეთში, რომელიც იყო განდის იდეა და იყო დეკოლონიზაციისათვის შექმნილი. ჩვენ შემთხვევაში თუ კიდე ამას სხვა სახელი დავარქვა და ნუ ერთმო კონგრესი ერქვას ასამბლეა ან სენატი, ამას არავითარი პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. ჩემი ინიციატივა არის ასეთი და პირველ რიგში მიმართავ ახალგაზრდებს. მომავალთაობას, იმიტომ რომ ჩვენ მე არ ვლაპარაკო პოლიტიკაზე, მე ბიზნესმენი ვარ. მე არ მაინტერესებს პოლიტიკა და არანაირი სახელისუფლო თანამდებობის დაკავებას არ ვაპირებ, მათ შორის არც ელექტრონულ თავრობაში. თავიდანვე მინდა ეს განსაზღვრული იყოს. მე არ ფიქრობ არჩევნების შედეგებზე, არ ფიქრობ მომავალ არჩევნებზე, მე ფიქრობ მომავალ თაობებზე. მე ფიქრობ იმ თაობებზე, რომლებიც იზრდებიან დაპირისპირების უკიდურესი დაზაფრული იდეოლოგიური და დაძაბული ემოციური სტრესის ქვეშ. ყოველდღიურად საინფორმაციო ჩართავ ერთ-ერთ არხზე და ხარ დაპროგრამებული. ეს არის აბსოლუტურად არაჯანმრთელი და არანორმალური სიტუაცია. ჩემი შვილები საქართველოში იზრდებიან. დიახ.
ყველა ჩემი შვილი ცხოვრობს საქართველოში, არც ერთი არ სწავლობს ოქსფორდში, ან კემბრიჯში, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩემი 4 ქალიშვილი და 2 ვაჟი, 6 შვილი ცხოვრობს საქართველოში და მე მათი მომავალი ძალიან მაინტერესებს. დიახ, მე მქონდა ამის შესაძლებლობა, ეკონომიკური, სოციალურიც, რათა ისინი წავიმეყვანა და ეცხოვრათ ჩემთან ერთად ევროპაში, მაგრამ მათ გადაწყვიტეს და აირჩიეს საქართველოში ყოფნა, მხოლოდ მცირე ხნით თუ ჩამოდიან ხოლმე ჩემთან სტუმრად სანახავად. მათ გადაწყვიტეს იცხოვრონ საქართველოში, მეგულისყურებ უფროსებს ყოველ შემთხვევაში. ალბათ ბევრი თქვენგან იცნობს ჩემს ანანიას უფროს ქალიშვილს, რომელიც ასევე აქტიური, უფლებათა დამცველია, კრეატიული ბიზნეს სტარტაპერია და ასევე იცნობთ ალბათ მარიამსაც, რომელიც პროდიუსერია ერთ-ერთი ცნობილი შოუს, ხა რეკლამა არ მინდა გამომივიდეს, ერთ-ერთ არხზე საკმაოდ კარგ ტოკ შოუს აკეთებს და კარგი დამწყები პროდიუსერია. თავის ასაკიდან გამომდინარე, ანჩენების სკოლის მოწაფეები არიან და მე არ მინდა ბავშვები იზრდებოდნენ ამ პოლიტიკურ გარემოში, დაძაბულობაში, რომელიც უკვე ოჯახებზე გადავიდა. ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს 99 წლების დაპირისპირება, სადაც დედა მამას არ ელაპარაკებოდა, ძმა დას არ ელაპარაკებოდა, ოჯახები დაიყო, ბიძაშვილი ბიძაშვილს, ძმა ძმას უპირისპირდებოდა რაღაცა პოლიტიკური იდეის გამო. ხალხის წრება თუ რაც ხავთ ერთმანეთს. ჩვენ ხო გინებას უსაშენლესი გვაქვს, არც ერთი ერი დედასადი გინება, როგორც ჩვენ ვიგინებით ისე. ჩვენ ხო ყველაფერში უკიდურესები ვართ, ჩემო კარგებო და კეთილებო, ჩემო საყვარელო ქართველებო. ჩვენთან ხო დამარცხება ნიშნავს განადგურებას და გამარჯვებულს უნდა ან ყველაფერი ან არაფერი. დემოკრატია ასე არ მუშაობს, ასე არ ვითარდება. საზოგადოებისთვის აუცილებელია სტაბილურობა და ის გარემო, როდესაც სულ ერთია ვინ იქნება ხელისუფლებაში, არსებობს ძლიერი სამოქალაქო ინსტიტუტი, ძლიერი სამოქალაქო ინსტრუმენტი სამოქალაქო საზოგადოებისა, რომელიც აბსოლუტურად გამორიცხავს ნებისმიერ ოლიგარქიულ გადახრას, რომელიც აბსოლუტურად გამორიცხავს ქვეყნის საგარეო კურსის რყევას, ცვლილებას, რომელიც გამორიცხავს კორუფციას, ბიუროკრატიას, ნეპოტიზმს და გახდება ნებისმიერი ხელისუფლებისათვის ძლავრი კონტროლის სამოქალაქო ზედამხედველობის იარაღი. დიახ, ჩვენი თავი ჩვენ უნდა გვეყოლოდეს. მე გთავაზობთ. პირველ რიგში მიმართავ არაპოლიტიკურ საზოგადოებას, იმ ბიზნესმენებს, რომლებმაც ჩემსავით წვალებით, კაპიკაპიკ, ნაბიჯ-ნაბიჯა აწყეს თავისი ბიზნესი და აინტერესებ თავიანთი ბიზნესისათვის მშვიდობიანი მომავალი. მე პირველ რიგში მიმართავ წვრილ და საშუალო ბიზნესს. ასევე მსხვილ საფინანსო ჯგუფებს და ბიზნესებს, მათ შორის სამშენებლოს და საბანკო სექტორს, რადგანაც რასაც ახლა მე ვიტყვი, თქვენს ინტერესებშიც არის. მე ასევე მიმართავ უპირველეს ყოვლისა სრულიად ახალგაზრდა ბავშვებს, 16, 18, 20, 25 წლის ბავშვებს, რომლებიც არიან დაბადებული დამოუკიდებელ საქართველოში და არ აქვთ საბჭოური მენტალიტეტის პირდაპირი გავლენა. შეიძლება მეორე თაობაში აქვთ შობლებისგან, მაგრამ ძირითადად არიან დამოუკიდებელ თავისუფალ საქართველოში გაზრდილები. აქ თავისუფალი აზროვნება. აი რა მინდა მოგიყვეთ. ყველამ კარგად იცით, რომ ბლოკჩეინმა, ანუ მონაცემების საჯარო რეესტრში ჩაწერის მექანიზმმა წარმოშვა კრიპტოვალუტა, რომელმაც უარყო ცენტრალიზებული ბანკი, მოახდინა დეცენტრალიზაცია და ყველა კრიპტოვალუტა, რომელიც კი არსებობს დღემდე, არის შექმნილი ბლოკჩეინზე. ეს არ არის კრიპტოვალუტა, ბლოკჩეინი არის სისტემა, რომელიც საშუალებას გვაძლევს ცენტრალიზაციის გარეშე გამოტოვებით ცერტი ცენტრის გარეშე თითოეული მოქალაქის კომპიუტერში, მსოფლიო ქსელში იყოს განაწილებული სიმდიდრე და ამან გამოიწვია საფინანსური რევოლუცია. შეიქმნა კრიპტოვალუტები, რომლებმაც შესაძლებელი გახადა ერთი კონკრეტული სახელმწიფოს ვალუტის გარეშე დამოუკიდებელი ელექტრონული ვალუტების არსებობა. ისმის კითხვა, რატომ არ შეიძლება ბლოკჩეინი გამოყენებული იქნეს დემოკრატიისათვის, ანუ ხელისუფლების დეცენტრალიზაციისათვის? დიახ, სწორედ იმისათვის, რომ თითოეული ჩვენთაგანი, თითოეული საქართველოს მოქალაქე გახდეს ერთიანი მსოფლიო ქართველთა კონგრესის წევრი, ანუ კონგრესმენი. არა რაღაცა ცალკე ჯგუფი პოლიტიკურად დაპირისპირებული, ან მეორე ჯგუფი მასთან დაპირისპირებული, არამედ თითოეული ჩვენგანი ვიყოთ ერთიანი რაღაც სათათბიროს, ერთიანი ძლიერი ასამბლეის, კონგრესის წევრი. თითოეულ ჩვენგანს ჰქონდეს საშუალება აირჩიოს ან არ აირჩიოს ესა თუ ის პოლიტიკოსი,
ესა თუ ის აქტიური მოქალაქე, თითოეულ ჩვენგან საშუალება ქონდეს კენჭი უღაროს პლებისციტის, რეფერენდუმის ან სხვა გამოკითხვის სახით ნებისმიერ აქტუალურ საკითხს, მაგალითად უნდა განთავსდეს თუ არა საქართველოში ამერიკის სამხედრო ბაზები ან პირიქით რუსეთის, ნებისმიერ საკითხს კენჭი უყაროს საქართველოს მოსახლეობამ, ისე რომ მას ჰქონდეს თითოეულ ჩვენგან იდენტიფიცირებული ვერიფიცირებული აკაუნტი, ყოველგვარი ბოტების გაყალბების გარეშე მისი პირადი აკაუნტი, საიდანაც თითოეულ ჩვენგან შეიძლება გამოთქვას თავისი აზრი და განახორციელოს პირდაპირი დემოკრატია, არა სენატორების და დეპუტატების მეშვეობით, არამედ თითოეული ჩვენგანი იყოს ერთიანი მსოფლიო ქართველთა კონგრესის წევრი. Nu da gavițlebat, rom, trezgă obi, sakartvelos, mosahle obi, arșepstebi, tu uite, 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 გახსნილი არის საარჩევნო უბანი, ძალიან ძნელია ფლორიდიდან ან ატლანტიდან ჩახვიდე, როცა მგზავრობას ორი დღე ჭირდება. Და ეს ნიშნავს, რომ ადამიანი უნდა გაეთავისუფლოს თავის სამსახურიდან, დაკარგოს სამსახური, შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში თუ არა გამომუშავება რამოდენიმე დღის განმავლობაში, გაწიოს ათასობით დოლარის ხარჯი და ჩავიდეს. იგივე ხდება გერმანიაში, საფრანგეთში, მიუნხენიდან ბონში ან ბერლინში ჩასვლა ან თუნდაც ჰამბურგიდან ძალიან რთულია და ამას ემიგრანტი ვერ ახერხებს. იგივე ხდება მარსელში, პარიში, თუ კიდეც იგივე იტალიაში. იტალიაში როდესაც რომში არის ერთი სასარაკო საარჩევნო უბანი გახსნილი და ქალაქ ბარში ამდროს ცხოვრობს 10,000-ობით ქართველი. დიარწმინდა ნიკოლოზი სადაც არის, აი იმ ქალაქში, ანუ მისი ნაწილები აქვს გილოცავ დამდეგ ნიკოლოზუბას, იქ არის სწორედ 10,000-ობით ქართველი. იგივე ხდება თესალონიკში, საბერძნეთში, საარჩევნო უბანი არის ათენში, ხო, ქართველებს, რომლებიც 10,000-ობით ცხოვრობენ, ამ არჩევნებში მონაწილეობის უფლება არ აქვთ. Და რა თქმა უნდა, იგივე ეხება ისრაელსაც. ყოველთვის ყველა ვერ ახერხებს საქართველოს მოქალაქეებს გულისხმობ, მათ შორის ქართველ ებრაელებსაც და უბრალოდ ქართველებსაც, რომელიც ისრაელში ცხოვრობენ, მათ შორის არალეგალებსაც. ანუ საქართველოს მოქალაქეებს ყოველთვის არ შეუძლიათ, რომ დედაქალაქში ჩავიდნენ და იქ მისცენ ხმა. Ამ დროს საქართველოს ეკონომიკის მნიშვნელოვანი ნაწილი არის სწორედ ემიგრანტების მიერ გამოგზავნილი ფული. Ჩვენ არ გვაქვს საშუალება მონაწილეობა მიიღოთ ჩვენი ქვეყნის მართვაში. ამიტომ სწორედაც რომ ეროვნული კონგრესის, ეროვნული ასამბლეის ჩამოყალიბება, მე პირობით მას დავარქვი კონგრესი იბერია. Და გამოდიოდი ინიციატივით, რომ ეს შეიქმნას. Საშუალებას მოგვწევს თითოეულ ჩვენგან, სადაც არ უნდა ვიყოთ სოფლიოს ნებისმიერ წერტილში. თუნდაც იგივე საქართველოში მაცხოვრებელი, რომელიც ცხოვრობს სვანეთში, მესტიაში, უშგულში, თავისი თუშეთში, ფასანაურში, ან მოგზაურობს, იმყოფება დროებით, სადღაც ამოგზაურობ საქმიანი ვიზიტით, ან უბრალოდ ისვენებს დუბაიში ან თურქეთში, არ ვიცი. მას ჰქონდეს საშუალება თავის საკუთარი აზრი, თავის საკუთარი ხმა გამოხატოს ნებისმიერ დროს, ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერი მნიშვნელოვანი საკითხის გარშემო. ეს სულად გამორიცხავს პირველი არჩევნების გაყალბებას, არჩევნ საარჩევნო სიაში მკვდარი სულების ყოფნას, რადგანაც თითოეული აკაუნტი იქნება ვერიფიცირებული, თითოეულ ჩვენგანს ექნება საშუალება მხოლოდ და მხოლოდ თავის საკუთარი სახელი და გვარი დააქტიუროს, ისე როგორც ბებიებს, ბაბუებს შეიძლება შვილი და შვილიშვილი დაეხმაროს ამაში, ასაკობიდან გამომდინარე, მისაც ტექნოლოგიასთან არა აქვს წყობა, მაგრამ ის მის მაგიერ ვერისარგებლებს, რადგანაც ყოველი აქტივაციის დროს საჭირო იქნება ხელახალი ვერიფიკაცია, იქნება ეს თითის ანაბეჭდი, თვალის ბადურა თუ ასე ვთქვათ, ფეის კონტროლი, ანუ სახით ვერიფიკაცია. მე გთავაზობთ რაღაც ისეთ სრულიად ზღაპრულ, მაგრამ აბსოლუტურად რეალურ და გასაგებ ტექნოლოგიას, რომელიც დღეს ბევრგან არის ვერიფიცირებული, მათ შორის ტაქსის გამოძახების სერვისებში, როცა მძღოლებს უბერისა და ბოლტის და ასევე ლიფტარგოს აპლიკაციაში უწევთ ვერიფიცირება, ასევე როგორც ფულის გადარეცხვის სისტემებში. და თანა ძალიან მნიშვნელოვანია, თუ კი ჩვენ შევკვლით ერთიან სოფლიო ქართველთა კონგრესს, რომელშიც თანაბარი უფლებით მიიღებს მონაწილეობას შორაპანში მცხოვრები და ნიუ-იორკში მცხოვრები ქართველები, რომელშიც აბსოლუტურად თანაბრად ექნება მონაწილეობის მიღების საშუალება აშდოდში მცხოვრებს და თელავში მცხოვრებს, ან თელავისა და თელავში მცხოვრებს,
მიმინოსი არ იყოს. Mașin, ჩვენ mi-e bine, ისე ციურცეს, სადაც დამოუკიდებელ დეპუტატებს ავირჩევთ ჩვენი ოლქის, ჩვენი ქალაქის მაჟორიტარებს, მაგალითად. Რატომ არ შეიძლება, რომ მაჟორიტარი ყავდეს თესალონიკს, ან ნიუ-იორკს, ბრუკლინში მარტო 10,000 ქართველი ცხოვრობს. Თუ შენ 10,000 მომხრე ყავს, შენს ლოკაციაში, შენს ჯეოლოკაციაში თავისუფლად შეგვიძლია იყოს კონგრესის მიერ შენი კონგრესმენების, იქაური მცხოვრები მოქალაქეების მიერ, საქართველოს მოქალაქეების მიერ არჩეული სენატორი. Და ასე და ამრიგად აღდგება სამართლიანობა და თანასწორ უფლებიანობა. Თანაც ჩვენ შეგვიძლია და გთავაზობთ კიდევ ერთ პრობლემის მოგვარებას, საქართველოს კონგრესის ასოცირებულ წევრებად ავირჩიოთ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები მოქალაქეები, ვინც მუდმივად ცხოვრობს აფხაზეთსა და სამაჩაბლოში და სურვილი აქვს საქართველოს განვითარებასა და წინსვლაში მიიღოს მონაწილეობა. რატომაც არა, მათაც ჰქონდეთ თავიანთი აზრის გამოხატვის უფლება. ზოგიერთ შემთხვევაში გადაწყვეტილებებში მიღების მონაწილეობა, მონაწილეობის მიღება. ზოგიერთ შემთხვევაში მხოლოდ საკონსულტაცია, მაგრამ საქართველოს ცხოვრებაში ჩართვა. თუნდაც აი ამ ფორმით ჩვენ შეგვიძლია გავაერთიანოთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და ამ სივრცეში მაინც ინტერნეტში ვიყოთ მათთან ერთად, ვინც ჩვენი მოქალაქეები არიან და ბევრ მათგანს პასპორტიც აქვს საქართველოსი და სარგებლობს კიდევაც იმ სამედიცინო სერვისებით, ხშირად ჩამოდიან სამკურნალოდ, როცა ეს ჭირდებათ. რატომ არ უნდა ქონდეთ მათ მონაწილეობის უფლება? ასევე მინდა გითხრათ, რომ ეროვნულ კონგრესის შექმნის შემთხვევაში თითოეული მოქალაქის, თითოეული კონგრესმენის და თქვენ თითოეული იქნებით კონგრესმენი, ეკაუნტს ექნება საშუალება პირდაპირი შიდა გადარიცხვის თავის მეორე კონგრესმენთან. ანუ თუკი დღეს ჩვენ ემიგრანტები ვესტერნ იუნიონების და სხვა სერვისებით გაგზავნაში ათობით დოლარსა და ევროს ხარჯავთ, ეს მოგცემს საშუალებას, რომ აი 60-70 მილიონიანი ინვესტიცია, რომელიც ყოველთვიურად მოედინება საქართველოში, პირდაპირ გადაურიცხოთ. ანუ შეგიძლია დედას, შვილს, ვისაც გაგიხარდება, შენი სისტემის შიგნით აბსოლუტურად უფასოდ ვალუტის კონვერტაციის კურსის გარეშე ჩვენივე შიდა ეროვნული კრიპტოვალუტით გადაურიცხოთ. ამასაც სავარაუდო ტალანტი დავარქვი, რადგანაც ტალანტი არის ბიბლიაში ნახსენები უძველესი ფული. ასევე იქნება ვირტუალური ტალანტებიც, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც არ იქნება ინტელექტუალური ტალანტები, რომელიც არ იქნება მატერიალური, ანუ იქნება ოქროსფერი ტალანტი და იქნება თქვათ მწვანე ტალანტი, ხო? რომელიც იქნება ადამიანის ნდობის ფაქტორი. ეს მოგცემს ასევე ეკოსისტემაში ძალიან მნიშვნელოვანი გარღვევის საშუალებას, როდესაც თითოეულ მოქალაქეს, მაგალითად ზესტაფონში მცხოვრებ ნიჭიერ ახალგაზრდას, ან რუსთავში მცხოვრებს, ექნება მაღალი ნდობა მისი აქტივობიდან გამომდინარე, ეყოლება მეტი გამომწერი, ეგრეთ წოდებული ფოლოვერი, მეტი ლაიკი, მას შესაბამისად ექნება მაღალი რეიტინგი. რაც უფრო მეტი იქნება ადამიანის ტრანსპარენტობა და გამჭვირვალობა, მით უფრო მეტი იქნება მისი მაღალი რეიტინგი. და შესაბამისად, მის მიერ წამოყენებული სტარტაპ ბიზნეს იდეის დაფინანსება ჩემთვის პრაღაში მცხოვრებისთვის, ან ბელგიაში, ან ნიუ-იორკში მცხოვრები ქართველისთვის გაცილებით უფრო ადვილია, რადგან მას ენდობა 30,000 ადამიანი. თუ ადამიანს 5,000-ზე მეტი მოწონება, აკაკაც იგივე ბიზნეს მოდელია, როგორც ნებისმიერ სხვა აპლიკაციაში, იგივე ტაქსის მაგალითს ავიღებ, როდესაც ძღოლს აფასებენ რეიტინგით, ხო? რაც უფრო მაღალია მისი რეიტინგი და ეს სასტუმროებსაც ეხება, ბუკინგებსაც ეხება, ადვაიზორშიც არის. ანუ ყველა იმ აპლიკაციაში, რომელიც სოფლიო გამოცადა და ბიზნეს მოდელში, ნდობის ფაქტორი არის მომხმარებლების შეფასება. შესაბამისად, ვისაც ექნება ეს ნდობა, ის მიიღებს უფრო მეტ დაფინანსებას. მისი პროექტი იქნება წინ და წარმატებული. ასევე შესაძლებელი არის ბლოკჩეინ ტექნოლოგიაში, კერძოდ ეთერიუმში, smart კონტრაქტების გაკეთება. რაც იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერი დეპუტატი, რომელიც გადაწყვიტავს კონგრესმენი და გახდეს სენატორი და მოიპოვოს ჩვენი ხმები, გააფორმებს ჩვენთან smart contracts. ანუ მისი საარჩევნო პროგრამა გაწერილი იქნება კონკრეტული გეგმის სახით, კონკრეტული კონტრაქტის სახით. და როგორც კი პოლიტიკოსი გადაუხობს ამ გეგმას და სენატში, ზედა პალატაში აღარ გააგრძელებს ჩვენი სურვილების, ანუ მოხსახლეობის სურვილების შესრულებას, ისინი ხო პოლიტიკოსები ხო, ჩვენი დაქირავებული მენეჯერები არიან, ისინი ჩვენ საქმეს აკეთებენ, რომელსაც პირდებიან არჩევნების დროს, ავტომატურად მისი რეიტინგი დაიწევს და smart contract-ი მას დაბლოკავს, მისი აკაუნტი უბრალოდ დაიბლოკება და მას აღარ შეეძლება აქტიურობა. აი ეს არის პირდაპირი დემოკრატიის გამარტივებული და ძალიან საინტერესო
ფორმა და მოდელი. მინდა გითხრათ, რომ ასეთი აპლიკაციის, ასეთი სოფტის დაწერას რამოდენიმე ათეული ათასი დოლარი ჭირდება. მე სამწუხაროდ ამ თანხას მხოლოდ ვერ გავიღებ და არც იქნებოდა სწორი. ეს ალბათ ყველა ჩვენგანმა ერთად უნდა გავაკეთოთ. თითო-თითო დოლარით, თითო-თითო ევროთი უნდა შეგროვდეს და ასევე, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ბიზნესმენების მონაწილეობას, რომელსაც სრულ შემდგომში ბლოკჩეინ ტექნოლოგიით ეკოსისტემაში ჰქონდეთ სტარტაპების განვითარების შესაძლებლობა. მათთვის ცალკე საქმიანი წინადადებები გვაქვს, რომელიც, რა თქმა უნდა, აღნიშნავს, რომ კონგრესი იქნება რომელიმე ბიზნესმენის ან რომელიმე ოლიგარქის გავლენის ქვეშ. კონგრესი ვერ იქნება ვერცერთი პოლიტიკოსის საკუთრება, რადგანაც ეს არის მთლიანად დეცენტრალიზებული სისტემა. ეს არის აბსოლუტურად მსოფლიოში მცხოვრები ყველა მოქალაქის კომპიუტერში შეტანილი ინფორმაცია, რომელიც ჩაწერილი არის უწყვეტი ჯაჭვების ბლოკჩეინის მეშვეობით და რომლის გაყალბებაც არის შეუძლებელი. დღემდე შეუძლებელია ბლოკჩეინ ტექნოლოგიაში ჩაწერილი ნებისმიერი ინფორმაციის ცვლილება ერთ კომპიუტერში, რადგანაც იგი ათასობით და ათიათასობით კომპიუტერში ჩაწერილი, ერთი ცვლილება არ დაემთხვევა დანარჩენებს. შესაბამისად, მისი გაყალბება შეუძლებელია. სწორედ აი ამ თხოვნით მინდა მივმართო ყველას, ვისაც გული შეტკივა საქართველოზე. ჩემო ემიგრანტებო, ჩვენი ხმები დავიცვათ. შევქმნათ სისტემა, რომელიც საშუალებას მოგვცემს ჩვენი ქვეყნის მომავალზე და მის განვითარებაზე ვიზრუნოთ. ჩვენ ხშირად გვავიწყდება ჩვენ შვილებზე ზრუნვა, ან უბრალოდ არ გვცალია ამისთვის, ფულს ვაგზავნით, მაგრამ მერე შემდგომში იქ ქვეყანაში რა ხდება, მათ მხოლოდ რაღაც მიკროკლიმატს უქმნით, დაყოს წრეებზე, ვასწავლეთ ინგლისურს, მაგრამ მთლიანობაში გარემოს ვერ უქმნით და ბოლოს ისევე მითავდება, რომ მოყავს. მე არ შემომიყვანი არცეთი ჩემი შვილი. მათ გადაწყვიტეს იყვნენ, ის გადაწყვიტეს იცხოვრონ საქართველოში, იყვნენ ყველა იმ მოვლენათა ეპიცენტრში, რაც საქართველოს მომავალს ეხება. დიახ, ისინი პატრიოტები არიან. ამი ამითი ვამაყობ კიდევაც. შეიძლება მათ განსხვავებული ვინმესგან განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრება ჰქონდეთ, ან თუნდაც რელიგიური შეხედულებები, მაგრამ ისინი არიან საქართველოს პატრიოტები. მე ასე გამზარდეს და შესაბამისად მეც ესე ვდი ჩემ შვილებს. და მიმაჩნია ყველაზე დიდი პატრიოტიზმი იქნება სწორედ ის, ჩვენ შევქმნათ მომავალი თაობებისათვის მშვიდობიანი, სტაბილური განვითარების გარემო. დიახ, ეს არის ჩვენი მისია. თუ კი ადრე ამ როლს მონარქია ასრულებდა, ან პატრიარქი, რომელიც მეფე იყო უმაღლესი ყველა პოლიტიკურ ფიგურაზე, ჩვენ სამწუხაროდ ამის საშუალებას მოკლებული ვართ, სამეფო დინასტია შეწყვეტილია. ახლა მის აღდგენაზე ლაპარაკი ზედმეტია, ეს აბსოლუტურად არაპოპულარული იდეა. ჩვენ შეგვიძლია აი ამ უზენაეს საჯულად, უზენაეს გადაწყვეტილების მიღებად ვაქციოთ ქართველი ხალხი. თითოული ჩვენგანი ვაქციოთ კონგრესის წევრად, კონგრესმენად და ერთად მივიღოთ გადაწყვეტილებები. არა დეპუტატების მეშვეობით, რომლებიც გაუგებარია ვის ინტერესებს წარმოადგენენ, არამედ ჩვენ თვითონ მივიღოთ ჩვენი გადაწყვეტილებები. ჩვენი თავი ჩვენადმე გვეკუთვნის. და აი ამ ფორმით ერთხელ და საბოლოოდ დავამთავროთ საქართველოში კორუფცია, ოლიგარქია, დიქტატურა, შესაძლებლობა მოუსპოთ ყველა ნებისმიერ ხელისუფლებას, ვინც არ უნდა მოვიდეს, რომელიც არ უნდა გაიმარჯოს, გადაუხვიოს კონსტიტუციას, გადაუხვიოს ხალხის ნებას. ვინმე გაყიდოს საქართველო, ან გაასხვისოს, ან მტერთან გარიგდეს. ჩვენ გვექნება უდიდესი მძლავრი იარაღი. იმ შემთხვევაშიც კი თუ მტერი დაგვიპყრობს, საქართველოს მოქალაქეებს ექნებათ შესაძლებლობა შეიკრიბონ ელექტრონულ სივრცეში და გამოხატონ თავის საკუთარი აზრი. ეს გახლავთ 21 საუკუნის ბლოკჩეინ ტექნოლოგიის დამსახურება, რომელსაც უკვე აქვს შეცვლილი მსოფლიო ეკონომიკა და მოახდინა მისი დეცენტრალიზაცია. ჩვენ შეგვიძლია მოახდინოთ პოლიტიკის დეცენტრალიზაცია და ის დაპირისპირება, რომელიც დღეს არსებობს, პირველი არ არის. ჩვენ ასეთი დაპირისპირებები გავიარეთ 90-იან წლებში, გავიარეთ 2000-იან წლებში, გავიარეთ 2010-იან წლებში და გავდივართ ეხლაც 2020-იანში. ანუ მეოცე საუკუნის 20-იან წლებში კიდევ ერთხელ დგევართ იმ გზაზე, რომელიც არის სამოქალაქო დაპირისპირების, ერთმანეთის ზუზღის, შურის, ბოტების, ლანძღვის და დაპირისპირების გზა. მე მინდა, რომ ამ საკითხს ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ დაუსვათ წერტილი. ვიდეოს ქვემოთ უთითებ ჩემს საბანკო რეკვიზიტებს, უფრო სწორედ საქართველოს ეროვნული კონგრესის საბანკო რეკვიზიტებს და იმედი მაქვს, რომ თითოეული ქართველი, რომელსაც გული შესტკივა თავის სამშობლოზე და სურს შექმნას ისეთი ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება, ისეთი ძლიერი სამოქალაქო კონტროლის მექანიზმი,
რომელიც გამორიცხავს მომავალში საქართველოსი პოლიტიკურ დესტაბილიზაციას, საქართველოს კურსის ურყევობას, საქართველოს ევროპულ და ჩრდილოატლანტიკურ არჩევანს, გახდის შეუქცევაც. ყველას, ვისაც მიაჩნია, რომ საქართველოსი გადაწყვეტილებებს უნდა იღებდეს ხალხი. ვთხოვთ, იაქტიუროთ და თითო დოლარი, თითო ევრო, თითო ლარი გადმორიცხოთ ჩემს საინიციატივო ჯგუფის სახელზე, რათა შევძლოთ უფრო საინტერესო ვიდეოების შექმნა, სადაც მეტად განუმარტავთ საზოგადოებას, თუ რაზეა საუბარი. ასევე ყველა იმ ორგანიზაციას, რომელსაც აქვს სამოქალაქო საზოგადოების მშენებლობის სურვილი, მიმართავთ თანამშრომლობისთვის, ჩვენ არ ქმნით მომავალი არჩევნებისათვის, ჩვენ ქმნით მომავალი თაობებისათვის. ვინც არ უნდა გაიმარჯოს, რომელმა ლიდერმაც არ უნდა გაიმარჯოს, ის უნდა იყოს სამოქალაქო კონტროლის ქვეშ. და ასევე ეს არის უნიკალური შესაძლებლობა ახალგაზრდა თაობაში წამოვზარდოთ ლიდერები, რომლებიც იქნებიან აქტიურები სოციალურ ქსელში, და ისიც რომ დღეს ახალგაზრდები უფრო მეტად სოციალურ ქსელში არიან, თუმცა მხოლოდ გართობის და გაცნობის ფარგლებით არიან შემოსაზღვრული, ექნება შესაძლებლობა საზოგადოებრივ ცხოვრებაში იყვნენ ჩართული უფრო აქტიურად და ამ გზით და ამ ფორმით მოახდინონ თავის ქვეყნის მომავალში ჩართულობა. ეს ხო ჩვენი ქვეყანაა და თითოეული ჩვენგანის მისახედია. დიდი იმედი მაქვს, რომ ასევე საინფორმაციო საშუალებები, ტელეარხები დაინტერესდება როგორც სახელმწიფო, ისე ოპოზიციური ჩემი ინიციატივით, რადგანაც ის, რასაც მე ვამბობ, არის ყველა საქართველოს მოქალაქის ინტერესში, მიუხედავად მისი რელიგიური, პოლიტიკური თუ სოციალური სხვაობისა. ამით დღეს დაგემშვიდობებით, უფრო ძვირფასი და ფერადი ვიდეოები გრაფიკით და გამოსახულებით მომავალში გამზადდება და მოგასწვით. გთხოვთ მხარდაჭერას, გადავარჩინოთ საქართველო. ერთად ავაშენოთ ახალი მომავალი და ერთად შევქმნათ შეუქცევადი და გარდაუვალი წარმატების საფუძველი. გაუმარჯოს თავისუფალ, ერთიან და ძლიერ საქართველოს. მადლობთ მხარდაჭერისათვის.